წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფარგლებში წარმოქმნილი ნარჩენის შეგროვება იწყება. ვალდებულებას დაქვემდებარებული ორგანიზაციები უკვე აწყობენ ნარჩენების შემგროვებულ პუნქტებსა და ცენტრებს, სადაც ნარჩენების შეგროვების შემდეგ ორგანიზებულად მათი გადამამუშავებელ საწარმოებში გადანაწილება მოხდება. Საქმე ეხება ელექტრონული მოწყობილობების, აკუმულატორების, ბატარეების, მეორეული ზეთებისა და საბურავებისგან წარმოქმნილ ნარჩენს, რომლის შეგროვებისა და გადამუშავების ვალდებულება ბიზნეს დაეკისრა. Ნარჩენების მართვის ასოციაციის პრეზიდენტი გიორგი გულიაშვილი აცხადებს, რომ შემგროვებელი პუნქტები დედაქალაქის მასშტაბით თებერვლიდან მოეწყობა, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება მათ შორის მოსახლეობისთვისაც. KMGB ორგანიზაციებს აქვს ვალდებულება, რომ განკვეული პროცენტული მაჩვენებლები შეასრულონ, გამოიღონ ნარჩენები სხვადასხვა მიმართულებით და ჩვენც აქტიურად ვიწყებთ ამ ეტაპს ახლა. პრინციპში უკვე თებერვლიდან დავიწყებთ შეგროვებას სხვადასხვა ნარჩენების. Da, paralelurat მიმდინარეობს ჩვენი ცენტრების, ნარჩენების შეგროვების ცენტრების მოწყობა, რასაც ვარაუდობთ, რომ პირველ კვარტალში ამას დავასრულებთ. ვაპირებთ, რომ განსაკუთრებით ელექტრომოწყობილობების მიმართულებით, ასევე ელემენტების მიმართულებით, ქონდეს ბევრი ჩამბარებელი პუნქტი, რომ მოსახლეობას და მომხმარებელს ქონდეს საშუალება, რომ მისი წყობრიდან გამოსული მოწყობილობა იქნება ეს თუ გამოყენებული ელემენტი ჩააბაროს და მარტივად მას სახლთან ახლოს ქონდეს ამ საშუალება. Ნარჩენების შეგროვებისთვის მზადაა წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფარგლებში ჩამოყალიბებული კიდევ ერთი ორგანიზაცია. Ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაციაში გვიხსნიან, რომ წარმოქმნილი ნარჩენის შეგროვება ბიზნესისთვის პრობლემა არ იქნება. Ვანო თრალაშვილის თქმით, მთავარი გამოწვევა შეგროვებული ნარჩენის გადამუშავება. Მისი განმარტებით, პრობლემა ზეთებისა და აკუმულატორების გადამუშავებასთან დაკავშირებით ნაკლებად არსებობს. Გამოწვევა ბიზნესისთვის მეორეული საბურავების გადამუშავება იქნება. Მიზეზი ბაზარზე გადამამუშავებელი ქარხნების ნაკლებობა. Საბურავის უტილიზაციისთვის ჩვენ ვალდებული ვარ დამატებით თანხა გადავიხადოთ როგორც ასოციაცია. Ანუ ეს თავინაბოლოვანი ხარჯიანი პროცესი არის. Ან მეორე შემთხვევაში ჩვენ თუ ვერ უზრუნველყოფთ ადგილზე უტილიზაცია საბურავის, იძულებული ვართ რომ ეს პროდუქტი ექსპორტზე გავიტანოთ ჩვენ. Ახლა რომ წარმოვიდგინოთ მათ შორის ექსპორტის პროცესიც, ხო? ესეც საკმაოდ ძვირადღირებული. Ალბათ სასურველი იქნება რომ სახელმწიფოს ჩართულობა მოხდეს. Ჩართულობა მოხდეს თუნდაც ირიბად, არა პირდაპირ, იმიმართულებით რომ მათ შორის თუნდაც მეორადი საბურავების გადამამუშავებელი ინდუსტრიის შექმნის ხელშეწყობას შეუწყოს ხელი. Ერთ-ერთ ალტერნატივად ბიზნესი მეორეული საბურავების ექსპორტზე გატანას და იქ გადამუშავებას განიხილავს, თუმცა ეს პროცესებს აძვირებს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აღიარებენ, რომ ამ ბიზნესს ხელშეწყობა სჭირდება. სოლომონ პავლიაშვილი გვიხსნის, რომ ამ კუთხით სამინისტრო უკვე მუშაობს, თუმცა მისი თქმით ბიზნესმაც უნდა იაქტიუროს. Am business, zogadat, autoba ჭირდება, მხარდაჭერა და თავის ვერ განავითარდება და ხელშეწყობა ჭირდება. Ამიტომ ეხლა ძირითადად აქცენტები კეთდება ექსპორტზე. Თუმცა უნდა ითქვას, რომ ზეს გადამამუშავებელი ქარხანები 1-2 არის, ოღონდ მცირე ზომის, მაგრამ საბურავების გადამამუშავებელი ქარხანა ქვეყანაში არ არის და ძალიან საინტერესო იქნება თუ ის გაკეთება და აქ შეიქმნება დღგ და აქ დასახლდება ხალხი და შეუწყოს სწორედ ამ ბიზნესის განვითარებას. ამაში მხარდაჭერა გვჭირდება, მაგრამ მარტო არ არის საუბარი აქ იგივე ბიუჯეტიდან, შეიძლება იყოს ფინანსური ინსტიტუტები, რომელიც მხარს დაუჭერენ და ამ მართულებით ჩვენ მუშაობთ. ისეთი ბიზნესია ჩართული და ისეთი ბიზნესი წამოვიდა ამ საქმეზე, რომ მე მინდა მათ ბაზრობა გადაუხადო, მათ საშუალებაც აქვს ქარხანა აშენონ. არაფერი მათი ფინანსური შესაძლებლობები ყველა მის არაფერი პრობლემა არ შეექმნება, თუ კი დაინტერესდებიან. Ბაზარზე გაზრდილი მოთხოვნის საპასუხოდ სიმძლავრეებს ზრდიან საბურავების გადამამუშავებელი საწარმოები. თუმცა კითხვის ნიშნის ქვეშაა, რამდენად შეძლებენ ისინი არსებული მოთხოვნის სრულად დაკმაყოფილებას. Საბურავების შეგროვების ვალდებულების გაჩენასთან ერთად წლის ბოლოსვე გაიზარდა მიმართვა გადამამუშავებელ საწარმოებში. Კომპანია რაბერტეკის დამფუძნებელი ამბობს, რომ მოთხოვნის მკვეთრი გაზრდის გამო წარმადობის გაზრდის გადაწყვეტილება მიიღეს. კომპანიაში ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით საწარმო 10-ჯერ მეტი საბურავის გადამამუშავება შეძლებს. Როგორც აღნიშნე, 10-ჯერ აღემატება უკვე იმ წინა წარმადობას. დაახლოებით დღიური, ესე ვთქვათ, 10 ტონა საბურავის გადამუშავება შეგვეძლება დღის განმავლობაში. ეს არის რაოდენობაში მარტივად გასაგები, რომ იყოს 1000 ცალი საბურავის გადამუშავება შეგვეძლება დღის განმავლობაში. ასევე გეგმავთ შემოტანას რეგიონებში, რომ იქ არ იყოს პრობლემა. Ეს მოიცავს უფრო აჭარის რეგიონს, სადაც ეს ტრანზიტული მოძრაობა უფრო იკვეთება ხოლმე საქართველოში.
ასე გვინდა სადღაც შუაში აი ქუთაისის ან ცოტა კითხვათ იგივე იმ საწარმოს შექმნა. Კითხვის ნიშნებია მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფარგლებში დარჩენილ ორ დასამტკიცებელ რეგლამენტთან დაკავშირებით, რომელიც მეორეული ავტომობილებისა და შესაფუთი ნარჩენის ტექნიკურ რეგლამენტებს ეხება. Ორივე რეგლამენტის დამტკიცებას სამინისტროში მიმდინარე წელს ვარაუდობენ, თუმცა ახალი ვალდებულებების ძალაში შესვლას 2023 წელს მაინც გამორიცხავენ.